ისევ ჩავრთენ, როგორც ვთქვი. იმიტომ რომ რაღაც 13 წუთიანზე ან 14 წუთიანზე მეტ ვიდეოებს არ ამადებინებს, ამიტომ კიდევ ერთხელ ჩავრთე. ვაიმე, ეს რა არის ხა თუ შეისახელდა მერე ვნახე. ვსო, შეისახელდა. ხო, მე გამომიყვანა. სპამის შელოცვები გაქვს, სესილი. ვიცი სად ვიცი. სიცოცხლე გაყალდება? კი. შექრა. მალე მოკლება. ეს ადამიანი მე მწვევლეს. წყევლა? ღმერთო მიშველე. ეს კი რეაქცია? ხო, წაყუზული ვარ. წაყუზული. სესი წაყუზული ვარ. რა ნელა დადიხარ, იცი? კი, სანდრო, ნუ ვთამაშობ. ვიცი რომ ვთამაშობ. ამ ობობა ხო. ობობა შემოგივარდა ფეხებში. არ კვდება, ობობაა თუ ია? ობობაა თუ დინოზავრია. მეც მოკვდები, ეხა შეჭახა შენ. გამაცოცხლე. რა დაბალი ვარ? გამაცოცხლე, მართალია რომ დაბალი ხარ. გამაცოცხლე. ხო, სანდრო, საიდან მოვიტანო გასაცოცხლებელი? აუ, ქოინები არა გაქვს? არა. ა რამდენი? რამდენი ქოინი გაქვს? 52. აუ, მე 98 მქონდა და მაგაში დავხარჯე რომ ის მეყიდა. მე 120 ქოინი მაქვს. ხო და იყიდე მერე. რატო რა გამოვიყიდო? გამიყვანო არ თამაშობ. გამიყვანო არ თამაშობ ფიზიკურად. მე კიდე აქ ვღდივარ, რა გავაკეთო? ის კიდე იქ ღდია. მე რა ვიცი, მოსაფიქრებელია რომელი კიდე გავატრიალო, კიდევ, კიდევ. იუ. ეს საზღალი ყურდღელი ძლიერ ვარ გაღვიხდა ტანში და ბიჭო გამაცოცხლე. Oh my god. დასახელე ნახე რომ გასაცოცხლებელი გაქვს, ნახე რომ გასაცოცხლებელი გაქვს, გამაცოცხლე. მე ჩემ თავზე გამოვიყენე. გამაცოცხლე. და ჩემ თავზე გამოვიყენე. ვაიმე ბენზინი ჩაასხი მაიმუნობაში. ბენზინი ბენზინი რა შეტე, ის გამიფუჭდა. რა გაგიფუჭდა ყლუჩი? კონდიციონერი. აუ მე წავედი სად? სად? საშილიჩო. მაინც მაგაში. რა ხდება? აუ ლავა. ვაიმე ლავის ლავა. ეგ სამი სალი მე მოვიტანე. ეს ჩაასხი, ეს ჩაასხი, ის სხვა გამოს და ჩაასხი, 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 ჩაასხი. არ იგრძნობა ძმა. გათავებულია მეორე ჩაასხი. გათავებულია მეორე ჩაასხი. რა მნიშვნელობა? რა დავიწყე? კინაღა მოკვდი. მარიამი გავიდა ვაფშე თამაშიდან? არა, რა შევდივარ მას გამიყვანა. ეს ვინაა? ვინ არის ეს ძმა? აი შეყიდვა შეგიძლია. შელოცვების გამკეთებელი. რა გამკეთებელი ძმა, თუ გინდა იყიდე რამე სესილი მან. ქოინები თუ გაქვს. იყიდე, იყიდე, ნუ რა რა იქნება? ნუ გცხვენია იყიდე. სო, ეხა შელოცვები გაგიკეთებს. მწვანე შელოცვები გაქვს. მწვანე შელოცვები გაქვს სესილი. ხო. მწვანე შელოცვები გაქვს სესილი. სად ხარ? მოკვდი. პირველი რომ მოხვდი. ვაიმე რა ვერ გახვედი ამ ლიფტიდან კაცო. აღარ ჩერდება? ვაიმე რატომ იმატოვა ლიფტმა? სანდრო სად ხარ? გამაცოცხლე, მე რა ვიცი სად ვარ? არ ვიცი, რაღაც სხვა ადგილას გაგაჩინა. მე რა ვეღარ ადგილას ხარ? გამაცოცხლებ. რა ადგილას ხარ? მე არაფერ არ, მე რა ვიცი რა ადგილას ვარ. ვეღარ რა არის ნახე. რანაირად ვნახო, რანაირად. ანუ მე აღარ მიყურე და ნახე სად ხარ. შენ ისე შვები რომ ვერ გიყურებ. შენ აუცილებლად უნდა გიყურო, ისე ვერ ვშვები. გაჩერდი. მე ვეღარ გამაცოცხლებ, იმიტომ რომ აი ბრუკაზე მოკვდი. და ეხლა არ არის აქ სანდრო. რა ნაისარა. აგი რა გაქვს? ვაიმე ვიღაცების ხმა ისმის. ხმა არ შეიმჩენიოთ. სესილი. ხმები არ შეიმჩნიოთ მეგობრებო. დავიტანჯე. რატო? აბა სად გდიხარ? მე რა ვიცი სად ვგდივარ წაკუზული. მაგ რუკაზე ვაფშე არ ვარ. სანდრო! რა? აქ მიკუზული ეგ რა გიპოვე? აბა რა? ვაიმე დედა ლიფტი მაპოვნინე. ჩემი ხა ლიფტი. რასა სიამოვნოა. ძალიან ვაიმე დედა მისჩვენეთ ღმერთო. მე თუ ეხა შენ თუ მოკვდი მერე შენ თან მაძებნინებ. სად ხარ წამოდი. ვაიმე ვაიმე. ვაიმე რა ვქნა ახლა მე? უი! წოდი, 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 გუშინ მე კოცში შეტრატიე. კვდები, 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 კვდები. ღმერთო. აუ, სანდროც წაიჭრა. არ დავჭრილი ვარ, რა გერახარ? სად გიპოვა მერე მე? რა ხარ გამომკბელებს? სო, ჩათვალეთ რომ მოვკვდი, იმიტომ რომ ეს დებილი რაღაცა მონსტრმა დამარტყა და მოვკვდი, ძალიან მაგარმა მონსტრმა. აუ, ყველანი მოკვდით. სესილი. რა ვქნა ახლა? სესილი, რა ვქნა? სე. გესმის? მეგობრებო, მოვკვდით, რა ვხედათ ახლა? აუ, ამ წრაწიაზე გავუთიშოთ. მეგობრებო, დაგიბრუნდებით. თუ დაგიბრუნდებით ვაფშე. კარგად მეგობრებო, უნდა დაგემშვიდობოთ.